თაფლი, ყველი, კარტოფილი, კალმახი და ღვინო. Ეს სამცხე ჯავახეთში ნაწარმოები იმ პროდუქტების მცირე ჩამონათვალია, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. Თუმცა მათი ნაწილი ჯერჯერობით მცირე რაოდენობით იწარმოება. 25-დან 30 ტონამდე ვაწარმოებთ. Мара реализация гвичерс. Гвичерс. Мара ли пазари არ არის. Ეს თუ არ გევიდა საზღვარგარეთ ევროკავშირში ან სადმე, თორე ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ 80 ტონა. ევროკავშირის ბაზარი ქართული პროდუქციისთვის შორი პერსპექტივა ნამდვილად არაა. მით უმეტეს მას შემდეგ, რაც საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, რაც ევროკავშირის ქვეყნებთან სავაჭრო ლიბერალიზაციასაც გულისხმობს. Თუმცა ქართულ პროდუქტს ევროპელ მომხმარებლამდე მისაღწევად მკაცრი კონტროლის გავლა მოუწევს. საქმე ეხება თვითონ მის შეფუთვას, დაფასოვებას, ტემპერატურულ რეჟიმებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ლაბორატორიული შესაძლებლობები, მათ შორის სხვადასხვა დამამბინძურებლების კუთხით, ეს არის მიკრობიოლოგიური, ქიმიური დამამბინძურებლები. ლაბორატორიული შემოწმებისა და ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატების მიღებასთან ერთად მნიშვნელოვანია პროდუქტის ბრენდირებაც. Მაგალითად, თუ არის ხილი, უნდა იყოს გარკვეული რაოდენობის და აუცილებლად ბრენდირებული, იმიტომ რომ წარმოშობის ადგილი უნდა იყოს დასახელებული. უკვე ბრენდირებული გვაქვს, მაგალითად, ახალქალაქის კარტოფილი და ჯავახეთის კარტოფილი. ბრენდირებასთან ერთად განსაკუთრებულ აქცენტ პროდუქტის რეკლამაზე აკეთებს მესხური ბრენდის დამფუძნებელი გიორგი ნათენაძე. მას ევროკავშირის ქვეყნებში ღვინო გასაყიდად უკვე 2 წელია გააქვს. ბევრ გამოფენაზე ვარ მიწვეული, თუმცა რაღაც ფინანსთან დაკავშირებული ეს ყველაფერი, მაგრამ აი მე უფრო შესაძლებელი მქონდეს, რომ ძალიან ბევრ გამოფენაზე მივიღო მონაწილეობა და მეტ ხალხს გავაცნო ჩემი ღვინო, ამით უფრო მეტ ქვეყანაში შევარ. ფერმერებისა და ექსპერტების განცხადებით, ევროპულ ბაზარზე პროდუქციის გატანა ქვეყანაში წარმოების მაღალი კულტურის დანერგვას გულისხმობს. პროდუქციის მწარმოებლებისთვის კი ეს სტაბილური შემოსავალია. თუ სტაბილური ბაზარი გაქვს, სტაბილურად აწარმოებ, სტაბილურად იზრდები. Და არახარ დამოკიდებული არც სიტყვაზე, არ ვიცი, რუსეთის ბაზრის ჩაკეტვაზე ან გაღებაზე. Არ არის ისე, რომ მაგალითად წელს გაიყიდება და 3 წელი შემდგომი 3 წელი სულ იმაზე უნდა იფიქრო, რომ ნახევარი პროდუქტი საწყობში არ დაგილიდეს. ამ პერსპექტივის მისაღწევად საქართველოს მთავრობას არაერთი საკითხის მოგვარება მოუწევს. მათ შორისაა ქვეყნის კანონმდებლობის ევროპულთან შესაბამისობაში მოყვანა და ადგილობრივი მუშახელის კვალიფიკაციის ამაღლება.